2.33. ხარისხი ახალ ხარისხში. ახარისხება აყვანილი ყუთი. ხარისხი რომ ახალ ხარისხში ავიყვანოთ, ხარისხის მაჩვენებლები უნდა გადავამრავლოთ. ანუ ახარისხათ 3k, ანუ სამჯერ k. მეორე, x ხარისხად n პლუს 1 კვადრატში. ხარისხი რო ახალ ხარისხში ავიყვანოთ, ხარისხის მაჩვენებლები უნდა გადავამრავლოთ. ანუ x ხარისხად n პლუს 1 უნდა გავამრავლოთ 2-ზე, გავხსნათ ფრჩხილი და მივიღებთ n ჯერ 2 არის 2n, 1 ჯერ 2 არის 2. ანუ x ხარისხად 2n პლუს 2. მესამე. მინუს x ხარისხად n კვადრატში. ხარისხი რო ახალ ხარისხში ავიყვანოთ, ხარისხის მაჩვენებლები უნდა გადავამრავლოთ. პირველი მინუსის კვადრატი არის პლუსი და x ხარისხად n რო მეორე ხარისხში ავიყვანოთ, x ხარისხად ორჯერ n, ანუ x ხარისხად 2n უნდა დავწეროთ. მესამე, კი არა და მეოთხე. მინუს x ხარისხად n კუბში. კენდხარისხში როცა აყვავს მინუსი, წინ მინუსი მაინც რჩება და x ხარისხად n რო კუბში ავიყვანოთ, x ხარისხად სამჯერ n უნდა დავწეროთ. აქ წინ მინუსი გამომრჩა. მინუს x ხარისხად 3n არის პასუხი.